იანა უჯმაჯურიძე, ჯვარცმის საბავშვო ბაღის გამგე. ჩვენი ბაღი არის საუკეთესო და თქვენ რო დარწმუნდეთ ამაში, აბა განახეთ ჩვენი ბავშვების საწინებელი როგორია. აი როგორი კეთილმოწყობილია ჩვენი საწინებელი. გაჩვენეთ ასევე გვაქვს სველი წერტილები, აი მოგზავნით ბავშვების ტუალეტი. ასევე გვაქვს ძვირფასი სამზარეულო. გვაქვს ცხელი წყალი, ცივიც, ხელის დასაბამი ცალკე კიდე. გვაქვს ყველაფერი ტრაპები, და გამწოვი. ყველანაირი საშუალება გვაქვს ამ ბაღში, რომ ბავშვებს პირობები შევუქმნათ ძვირფასი. მაცივარი. გაქვაკეთებთ ღონისძიებებს ბავშვების. დილისტრეზე რა თქმა უნდა ვარჯიშის შემდეგ ვაცნობ ბავშვებს, ეს ჯგუფს ამ თემაზე ლაპარაკი, თუ ეს შესაძლებელია, მათვე შესაფარისი ფორმა თუ გაზაფხულია პეპელას ვიკეთებ არ. ყოფილა შემთხვევა დაუნახევარ ჩემ ბავშვებს პეპელა, თუ არა და ამ წიგნელი ფერი მათვე გაზაფხულის ან ვარდისფერი მათვე ან რაღაცა მათვე, თუ ღია ფერი მათვე ამ დროს. და მომასაჭიროებები რაც საჭიროა იმ აქტივობისთვის. შეძლების და გვარად მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ჩვენი ბავშვები იყოს კომფორტულად, რა ვიცი. არ ვაკლებთ ზურმუხტობას, დახაჯული ვართ, ენერგია დაცლილები ვართ, ოღონდ ბავშვები იყვნენ კარგად. განწყობა ასეთია. სულ გვაქვს ასეთი განწყობა. ჩვენ ვართ არასერიოზული ხალხი, როცა შემოვალთ ამ ბავშვად ბავშვები. გაზაფხულო, გაზაფხულო, რა წარქი ხარ განასი, ყვავილებით მორთული, სიხივებით ნახალი. კარგი გოგო ხარ. კარგი, როგორი ფერისა ორი არის? ხო, თქვით, ხმა აღარ კაცია. როგორი კუბიკები ახლავს? კარგი გოგო ხარ შენ. ისევ ჩემთან მოხინდი. შენი ბუდე აქ არის. ჩემი ბუდე აქ არის. მოდი ვიგითა. ძვირფასო? ძვირფასო. როგორ არის ზამთარი? ზამთარი კარგი. მე გახლავართ მარინა კალანდაძე, გიორგი ბერაძის ბებია. ძალიან კმაყოფილი ვარ საბავშვო ბაღის, ჯვარცმის საბავშვო ბაღის მომსახურებით. ჩემ პატარას ძალიან კარგად ექცევია. კომფორტული გარემოა ბაღში შექმნილი, უსაფრთხო გარემო, რომ პატარები ყველანაირად დაცულები არიან. ჩემი პატარა 2 წლის და 3 თვის იყო, როდესაც საბავშვო ბაღში მოვიყვანე. იმნაირი თბილი გარემო დახვდა, რომ ჩემ პატარას არ უგრძნია არანაირი შიში. ის შეეჩვია ბაღს და ყოველთვის შაბათ-კვირასაც ძალიან მოსწონს ბაღი და ამიტომ შაბათ-კვირასაც სიტყავს ბაღში რომ წამოვიდეს. დიდი მადლობა ყველას ამნაირი გულთბილი მოპყრობისათვის, ჩემი პატარას სიტყვის დამახვისათვის და ღმერთმა ჩვენ პატარებს მისცეს ყველას, აი რაც აქ გარემოა, სახლში იმნაირი თბილი დამოკიდებულება ყველა მხრივ. ბავშვებო, გასაკეთებელი მშობლები გაზაფხულზე? ვენახს სხავენ, ხო? კიდე რა შევია? კიდე ბოსტანს ასუფთავებენ, ფესენ, ხო? ისავენ.